საქართველოს მასშტაბით მასწავლებელთა 40%-ამდე უკვე აცრილია ვაქცინაციის პროცესი ინტენსიურად მიმდინარეობს. Მცხეთის მუნიციპალიტეტში სკოლის წარმომადგენელთა იმუნიზაციისთვის გამოყოფილი სპეციალური სივრცე განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველმა მოადგილემ ეკატერინე დგებუაძემ მცხეთა მთიანეთის სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად დაათვალიერა. დგებუაძე სკოლის წარმომადგენლებს მოუწოდებს დროულად ჩაერთონ იმუნიზაციის პროცესში და საკუთარი ჯანმრთელობის დაცვით ხელი შეუწყონ პანდემიის დამარცხებას. Თბილისის გარდა რეგიონებშიც აქტიურად მიმდინარეობს მასწავლებლების და სკოლის ადმინისტრაციის იმუნიზაციის პროცესი. Უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ხაზგასასმელი და სასიამოვნოა, რომ პროცენტული მაჩვენებელი მასწავლებლების და სკოლის ადმინისტრაციის იზრდება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი მონაცემები მასწავლებლების დაახლოებით 40%-ამდე უკვე არის აცრილი. დღეს იმყოფებოდნენ სხვადასხვა სკოლის მასწავლებლები, პედაგოგები, რომელთაცაც ცალკე არის სივრცე გამოყოფილი. Ასევე მინდა ვითხრათ, რომ სოფლის ამბულატორიები მუშაობს და სასიხარულოა, რომ მაღალია მომართვიანობა სოფლის მოსახლეობის და მინდა ყველას მოუწოდო, რომ გამოიყენონ ეს შანსი, მოგრძანდნენ და აუცილებლად გაიგეთონ აცრება. ჩვენი დიდი სურვილია სწავლა დავიწყოთ საკლასო ოთახებში. Ამისათვის აუცილებელია ყველა პედაგოგმა ჩაიტაროს აცრა. Მე უპრობლემოდ გავიარე რეგისტრაცია, ავიცერი, ჩემს ირგვლივ ბევრი პედაგოგი არის უკვე აცრილი და თუ ვინმე არის ჯერ კიდევ დარჩენილი, რომელსაც არ აქვს აცრა გაკეთებული, მოუწოდებ მათაც გაიკეთონ აცრა, რადგან დავამარცხოთ პანდემია.